Шави пиарис ახალი კამპანია ქართული ოცნებისგან. მართველი პარტია ისევ ნაცადი ხერხებით ცდილობს სახიფათო ოპონენტების განადგურებას. ამჯერად სამიზნე თეაგო დოლაძეა, გეოფიზიკოსი, რომელიც ხელისუფლების ერთ-ერთი გამორჩეული კრიტიკოსია. მისი ბოლო შეფასებები შოვის ტრაგედიაზე განსაკუთრებული სიცხადით აშიშვლებდა ქართული ოცნების უმოქმედობას სტიქიურ ზონაში, რასაც მოყვა გამოუსწორებელი შედეგები. გოდოლაძის მკაცრი პოზიციის გამო დღეს მისი პიროვნული დისკრედიტაციის კამპანია დაიწყო, რომელიც არა ტროლბოტებმა ან ფიქტიურმა საინფორმაციო სააგენტოებმა, არამედ პირდაპირ სახელისუფლებო სატელევიზიო არხმა წამოიწყო. რაში ადანაშაულებენ გეოფიზიკოსს და რატომ მიიჩნევს გოდოლაძე, რომ ეს თავდასხმა სწორედ მის პოზიციას უკავშირდება? ჩვენ ჟურნალისტი ნინა მაჩაბელი გვერდდება თემით პირდაპირ ეთერში. Тиаго Долаძე სპრალიედება არასრულ წლოვანზე ძალადობისთვის, თუმცა სამთავრობო მედიამ ეს ამბავი ისე გაავრცელა, არ მოუყოლიათ, რომ ამ ოჯახთან დაკავშირებულ საქმეში დაზარალებული თავად Тиаго Долаძეა. საქმე ძალიან პირადია და სავარაუდოდ მისი ამ დროისთვის გავრცელება მხოლოდ ერთ მიზანს ემსახურებოდა, ბოლო დროს გააქტიურებული გეოფიზიკოსის სახელის დისკრედიტებას. რაც შეეხება თავად საქმეს, ფაქტი ერთი წლის წინ მოხდა, როგორც Тиаго Долаძე გვეყვება, მისმა პარტნიორმა მასზე როგორც ფიზიკურად, ასევე ფსიქოლოგიურად იძალადა. შედეგად მამაკაცი დააკავეს, მოგვიანებით კი გირაოთი გამოუშვეს. თია კი დაზარალებულად ცნეს. სწორედ ამავე პერიოდში თიაგო დოლაძეს მისი ძალადობაში მხილებული პარტნიორი შულმა უჩივლა. საგამოძიებო უწყებებს კი ეს ამბავი მხოლოდ ერთი წლის შემდეგ გაახსენდათ და თიას ბრალი წარუდგინეს. თავად გოდოლაძე თვლის, რომ მისთვის ბრალის წარდგენა უკავშირდება მის აქტიურობას, კრიტიკული კითხვების დასმას და სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით, მაგალითად როგორც არის შოვი, ნამახვან ხესი და სხვა პროექტები, სადაც იკვეთება როგორც ხელისუფლების ინტერესები, ასევე სავარაუდოდ მათი დანაშაულებრივი ქმედებები. ჩემზე იძალადა ჩემმა ყოფილმა პარტნიორმა. გავდიოდი თვეების განმავლობაში მკურნალობას, ჩემს უფლებებს იცავდა საფარი. მე არავის არ მიძალოდია პირიქით იქეთ იძალოდეს ჩემზე. ერთი წელი ედოთ საქმე და მან და მაინც ახლა გაახსენდათ და წამიყენეს ბრალი. ჩემთვის ეს ახლა უკვე ეჭვებს აღარც აღძრავს. პირადი ცხოვრების უფლება არ მაქვს თუ რაშია საქმე. და ამით გამაჩერებთ, გგონიათ თუ როგორ არის ახლა? არ არის კატეგორია ამის გამო გავჩერდე პირიქით. ცდილობდი რომ ყოველთვის ყოფილიყავი კონსტრუქციული, ცდილობდი რომ ყოველთვის ყოფილიყავი მიუკერძოებელი, ამას აუცილებლად გავაგრძელებ და მე აუცილებლად ყოველთვის ხალხის გვერდზე ვიქნები. სადაც არ უნდა ვიყო. არავის მსახური მე არა ვარ, მე ვარ ხალხის მსახური. ამიტომ ხალხის ინტერესებში რაც არის, მე ამას დავიცავ, რაც არ უნდა მთავრობა იყოს და ვისი ფინანსური ინტერესებიც არ უნდა იყოს. ოდესაც ძალადობას ეხება, მით უმეტეს არასრულ წლოვანის მიმართ. ზუსტად ერთ დღეში, ერთი დღე არ ჭირდება. უყენებს ბრალს პირს და ან აკავებს, ან ყველაზე კარგ შემთხვევაში ბრალს უყენებს, ან ყველაფერს დაჭირდა ერთი წელი. რაც ალცახად მეტყველებს იმაზე, რომ პროკურატურას საქმე ქონდა სუსტი და დღემდე აქვს სუსტი და გამყარებული არ ქონია, რომ მტკიცებულებების საქმეში არ იყო. ბრალდებულმა გადაწყვიტა, რომ სამაგიერო გადაეხადა თიასთვის და დაიწყო მის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, საქმის წარმოება. საერთოდ არანაირი საგამოძიებო მოქმედება არ განხორციელებულა, თუმცა ერთითვის წინ რეალურად ბრალი წაუყენეს თიას. მიგვაჩნია, რომ ეს ბრალდება არის შეთითხმილი. თიაგო დოლაძისთვის ბრალის წარდგენის ამბავი სამთავრობო მედიამ გაასაჯაროვა, ისე რომ პირველწყაროსთან ინფორმაცია არ გადაუმოწმებიათ, რის გამოც გეოფიზიკოსი და მისი უფლებადამცველები ქარტიას მიმართავენ ფაქტის შესწავლისთვის. სულ ცოტა ხნის წინ კი ჩვენთვის გახდა ცნობილი, რომ საქმით სახალხო დამცველიც დაინტერესდა. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ქართული ოცნება მათთვის არასასურველ ადამიანებს აშავებს, მხოლოდ იმის გამო, რომ სვამენ ისეთ კითხვებს, რომელიც მართველი პარტიისთვის მისაღები არ არის. სახელმწიფო ორგანოებთან ერთად კი გაშავების კამპანიაში აქტიურად ერთვება სამთავრობო მედია და მათთან ერთად კარგად ცნობილი ტროლბოტები.